გუთნის დედა. გადი გამოდი გუთანო, ღირღიტავ ბანი უთხარ. ერთს ბეთ ქვეშა ვართ, ლაბავ მე და შენ. წილად გვარგუნეს შავი მიწა ჩვენ. ერთგულად ვჭიმოთ ჭაბანი ჩვენი, უსიხარულოდ დავლიოთ დღენი, ბელტი ბელტზე და გადმოვაწვინოთ და შრომის ოფლი მიწას ვაწვინოთ. ნუთა მიღონდი, შენი უღელი ჩემს უღელზე და არ არის ცნელი. მეც შენებრ მიწას დავყურებ თვალით, რადგანაც ზეცა წამართვეს ძალი. შენებრ მეც მელის მიწავით მსხვერპლსა, სიკვდილის შემდეგ დასავიწყელსა. შენ პირუტყვი ხარ და მე მეტყველი, ეგ ჩემო ლაბავ ნუ შეგშურდება. რად მინდა ხმალი თუნდიყოს მჭრელი, თუ სიმართლისთვის დამიჩლუმდება. აბა რას გვარგებს ჩვენის გუთანი, რომე აჩეჩოს მარტო მიწანი და არ მოსთხრიდეს ძირით იმ ბალახს, რომელიც უშლის თესლს ამოსვლას. მე ჩემის ჭირის, ჩემის წუხილის, ჩემის კაცობის გულის დუღილის სიტყვანი გულში მებადებია. მაგრამ გულშივე უხმოდ კვდები. შენ ვერ გაიგებ მეტყველის ტანჯვას, როცა სიტყვას ამართალს გულში კლავს. აქ მენდე ლაბავ, ჩემი უღელი შენს უღელზე და უფრო აწნელი. მაშ რა გაღონებს, გასწი ჭაპანსა და გაიტანე გუთანი ბოლოს. ნუ ღალატებ ძველ სამხანაკსა, ის შენაცხოვრე, მან შენ გაცხოვრე.